მოგესალმებით, ეს არის მთავარი მსოფლიოში, მე ეკა კვესიტაძე ვარ. დღეს ჩვენ გამოვეხმაურებით ასევე ქარიშხალ მილტონს, რომელმაც ფლორიდის შტატს წარმოუდგენლად დიდი ზიანი მიაყენა. Და რადგან ჩვენი კოლეგა თაზო კუპრეიშვილი იყო ტამპაში, სადაც იყო ერთ-ერთი ეპიცენტრი ამ ქარიშხლის, ის ჩაგვერთვება ფლორიდიდან, ტამპიდან და მოგვიყვება თუ რა როგორ იმუშავა გაფრთხილების სისტემა. ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რადგან ვიცით, რომ ეს სისტემა საქართველოში საერთოდ არ მუშაობს და დიდი კატაკლიზმების დროს, როგორც იყო მაგალითად ჩობის უზარმაზარი ტრაგედია, გაფრთხილების სისტემის არარსებობა მომრავი ადამიანის სიცოცხლეს შეიწირა. თუ პირიქით მოხდა ფლორიდაში, სადაც მილტონი იყო დახასიათებული როგორც შესაძლო საუკუნის ქარიშხალი, მაგრამ ქარიშხალი, რომელიც არ აღმოჩნდა ისეთი ძლიერი, როგორც მოლოდინიც ჰქონდათ, მაგრამ ძალიან ძლიერი იყო, მეოთხე კატეგორიის იყო, მაინც წარმოუდგენლად მცირე მსხვერპლის ჩაიარა სწორედ იმ ორგანიზებისა და წიანსწარი გაფრთხილების სისტემის გამო, რომელმაც არაჩვეულებრივად იმუშავა. მაგრამ ეს გადაცემის ბოლოს, გადაცემის დასაწყისში ჩვენ ვისაუბრებთ იმ ორ უმნიშვნელოვან რეზოლუციაზე, რომელიც ერთი ევროპარლამენტში მომზადდა და მეორე ბუნდესტაგში, გერმანულ პარლამენტში, და ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან გერმანიის ფაქტორი არის წამყვანი ფაქტორი ევროკავშირში. რით არის მნიშვნელოვანი ეს რეზოლუციები, რა არის საერთო ამ ორ რეზოლუციას შორის, ამაზე ვისაუბრებთ რასაკვირველია და ვისაუბრებთ იმაზეც, იმ რაღაც ალტერნატივა გერმანიისთვის რეზოლუციის პროექტზე, რომელიც ძალიან ძალიან დიდი ალბათობით ვერ მიიღებს, მაგრამ რომელიც მის მხარდამჭერად გამოაცხადა ქართულმა ოცნებამ და ეს არის უკიდურესად კომიკური, თუ რატომ ამაზე ახსნით გადაცემაში. და გადაცემის მეორე ბლოკში რასაკვირველია ისევ უნდა ვილაპარაკოთ ლიბანში მიმდინარე ძალიან მძიმე პროცესებზე. კიდევ სერიოზული დარტყმა იყო ისრაელის მხრიდან, რომლის შედეგადაც უკვე ამჯერად გაეროს სამშვიდობოების ბაზაზე და ორი სამშვიდობო დაიჭრა, რასაც მოყვა რასაკვირველია დიდი პროტესტი როგორც გაეროში, ისე დასავლეთის ქვეყნებში. რატომ და რაც თავარია, არის ბრალდება, რომ ისრაელმა ზუსტად იცოდა და სამიზნედ ჰქონდა ამოღებული გაეროს ბაზა. ამ შესახებ ჩვენ გეგამგალობლიშვილი აგვიხსნის კარგად, სადამდე შეიძლება გაგრძელდეს ასეთი დაპირისპირება, სადაც უკვე ლიბანიც არის ჩართული როგორც ქვეყანა მისდაუნებურად, და რასაკვირველია მთავარი კითხვა ისევ და ისევ რჩება, რა მოხდება ირანთან დაკავშირებით, რადგან ირანი ელოდება თავდასხმას ისრაელისგან და დღეს იყო დიდი შეკრება, რელიგიური შეკრება, სადაც განცხადებები ისმოდა, რომ ამ თავდასხმას ისინი ძალიან სერიოზულად უპასუხებდნენ. თუმცა ჯერჯერობით ვიცით, რომ ირანის მუქარა საბედნიეროდ მხოლოდ მუქარად რჩება. მოკლედ, ამ ყველაფერზე ჩვენ ვისაუბრებთ გადაცემის მსვლელობაში და ვიწყებთ რეზოლუციებით. ჩვენი სტუმრები არიან გიგი გიგიაძე და დავით ზედელაშვილი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობის გამო. გიგი, მოდი დავიწყოთ ბუნდესტაგის რეზოლუციით, რადგან ეს ყველაზე უფრო ახალი რეზოლუცია და უფრო ნაკლებად ვიცით ამის შესახებ. ჯერ რატომ გახდა ამ რეზოლუციის მიღება საჭირო გერმანიის პარლამენტში, მაშინ როდესაც რეზოლუცია უკვე ევროპარლამენტმა მიიღო, მათ შორის გერმანული დეპუტატების მონაწილეობითაც, რა დატვირთვა, რა სიმძიმე აქვს ამ რეზოლუციას და რა არის მნიშვნელოვანი იქ? მოგესალმებით, მოგესალმებით ტელემაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. გერმანიის ბუნდესტაგში მიღებული რეზოლუცია თავში შინაარსით და ხასით არის ნამდვილად უპრეცედენტო, იმიტომ რომ ჩვენ არასდროს ჩვენი უახლესი ისტორიის მანძილზე, ჩვენ დამოკიდებულს აღდგენის დღიდან არ გვახსოვს, რომ გერმანიას ჩვენს ერთ-ერთ ყველაზე უმთავრეს სტრატეგიულ პარტნიორს ევროკავშირში, ევროპაში მსგავსი სიმძიმის და მსგავსი ტერმინოლოგიის მქონე რეზოლუცია მიიღო საქართველოს ამმართებით. ეს არის და ფაქტიურად ეს უკვე მზადდებოდა პარალელურ რეჟიმში, ანუ ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ რაღაცას მოხდა ევროპარლამენტის რეზოლუციის შემდეგ, ეს მიდიოდა პარალელურ რეჟიმში, ამ რეზოლუციის მოზადება მიმდინარეობდა სამივე მართული პარტიის მიერ და სამივე მართული პარტიი წარადგინა ეს ერთობლივად და ძალიან საინტერესო აქცენტი კოალიციის წევრები. ეს არის კოალიცია, მართული კოალიციის წევრების მიერ წარადგენილი ეს რეზოლუცია მიღებული და ახლა ძალიან კონკრეტულად აქცენტი გამახვილებული იმ რეალობაზე, რომელიც არის საქართველოში, რომელიც შეიქმნა საქართველოში ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გამწვავდა ეს ყველაფერი და ძალიან მნიშვნელოვანი რომ ეს რეგულად გამოძახარ ეს არის პასუხი იმ კონდებებზე და იმ პოლიტიკაზე, რომელსაც ატარებს ქართული ოცნება საქართველოში და თვითონ დასათაურებდნენ ჩანს, რომ ეს არის საქართველოს ევროპული მომავალი. ანუ გერმანია ქვეყანა, რომელიც ყოველთვის იყო რეალურად საქართველოს ძალიან სერიოზული მხარდამჭერი, მაგრამ ამავე დროს
ხარისხობრივი შედეგი მიიღება უნდა საქართველოში, ეს არის უბრალოდ აბას გერმანია საქართველოს უჭერდა მხარს, მაგრამ უჭერდა ასევე სერიოზული საფუძვლიანი რეფორმების განხორციელებას საქართველოში, საქართველოს რეალურად გამთარებას ევროპული ქვეყნების დონეზე აყვანას და შემდეგ ასე ვთქვათ განგვიხილავა ჩვენ როგორც ევროპის ნაწილს და ასე ვთქვათ ევროპის ევროკავშირის შემადგენელ ნაწილს, ამიტომ მათგან ეხლა ესეთი მხარი, ესეთი მხარდაჭერა, ესეთი ძლიერი სიტყვებით, ესეთი პირდაპირი გზავნილებით, ეს პირდაპირი მინიშნება იმ პუნქტებზე, სადაც სადაგო დარღვევებით, როგორ ხდება ავტოკრატიული რეჟიმისკენ გადახრა საქართველოში, თუ რასაკეთებს რეალურად, როგორ აზიანებს აი ეს რეჟიმი საქართველოს ევროპულ მომავალს, სადაგო ჩვენ ჩავარდნები, ხო, იდან დახსენებია პირველი და მეცხრე ასე ვთქვათ ნაბიჯები, რომელიც ირღვა პირდაპირ, ეს არის პოლარიზაცია საზოგადოების და სამოქალაქო საზოგადოების თავისუფლების შეზღუდვა, ასე ისევე როგორც ჩვენი ევროპული განვითარების შეჩერება, ხო, ხელის შეშლა არ არის, ეს არის გაჩერება მიზანმიმართულად. ხო, რამდენიმე რაღაცა შეგვიძლია დავინახოთ ამ რეზოლუციით. პირველი ის, რომ არასდროს ჩვენს უახლეს ისტორიაში არ ყოფილა ჩვენი ურთიერთობა ესე დაბალდონაზე გერმანიასთან, ანუ გერმანია ფაქტიურად გამოდის ახლა როგორც გამბაფხიზლებელი, გვეუბნება რეალურად, რომ თვითონ ევროკავშირი შიგნით ვერენატო იქნება თანხმობა მიღწეული საქართველოს მომდენო ნაბიჯებთან მიმართებაში, ევროკავშირში ინტეგრაციის თვალსაზრისით, ხო, ის რასაც ჩვენ ვისმენთ ახლა ქართული უცნობის წარმოადგენლების მხრიდან, რომ თითქოს მიუხედავად ყველაფრისა, ეს პროცესი გრძელდება და მიუხედავად ყველაფრისა, ისინი 2020 წელს ამაყად და ღირსებით და რამდენიმე ფეხზე აპირებენ საქართველოს მიიყვანონ მიზნამდე, რა შეპურულია, ეს არის ყველაფერი ძალიან დიდი ტყუილი, არ შესაძლოა სიმართლეს, ეს არის კიდევ ერთხელ საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მაგალითი, უკვე ცდელობაც აღარ არის და ცხადად ხედავთ, რომ წამყვანი ევროპული ქვეყანა რეალურად მხარს ვერ დაუჭერს საქართველოს ევროპულ ინტეგრაციას იმ პირობებში, თუ შენარჩუნებული იქნება პირველ სკოლისა ეს სავაც ახსენებელი კანონი სხვა კუცხოვლი აგენტების შესახებ, რეალურად რუსული კანონი და ასევე ის ორი საკანონო ინიციატივა, რომელიც ასევე თამდევი პროცესი იყო ამ ყველაფრის. ანუ ეს არის რეალური რეალურად ასახვა იმ მდგომარეობაში, რომელიც არის საქართველოში. ანუ გერმანიის ბუნდესტაგი, ჩვენი გერმანელი პარტნიორები ძალიან კაფიოთ ახდენენ რეაგირებას იმ დინამიკაზე, რომელიც ბოლო პერიოდში განვითარდა საქართველოში. ძალიან გვეუბნებიან პირდაპირ, რომ თქვენ ამ ფორმით, ამ მდგომარეობაში, ამ ხელისუფლებით და ამ დინამიკით, რომელიც შეიმჩნევა და ამ ანტიევროპული რიტორიკით, ამ ანტიევროპული განცხადებებით, თქვენ ვერასდროს ევროპის წევრი ვერ გახდებით. თქვენთან პროცესი არის გაჩერებული, გაყინული და შესაბამისად. კი ბატონო, ანუ აქ რაღაცა ნებისმიერი ლავირება უკვე და რაღაცა სიტყვებით თამაში ფაქტობრივად დამთავრებულია, ანუ ყველა გზა მოუჭრა ევრო როგორც თვითონ ევროკავშირმა, ისე ლიდერმა ქვეყნებმა იმისათვის, რომ ქართულმა ოცნებამ იჟონგლიოროს რაღაცა სიტყვებით, რომ აი ჩვენ მაინც მივდივართ ევროპაში და რაღაცა. ანუ ამ ეხლა არჩევნების წინ და თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ამ ორი რეზოლუციის მიღება და შემდეგ უფრო შემდეგ ევროკავშირზე ვილაპარაკო და მათ შორის ძალიან საინტერესო დებატები იყო ურსულა ფონ დერ ლაიერსა და ორბანს შორის, სადაც ფონ დერ ლაიერმა მაგალითად წარმოთქვა ძალიან ძლიერი სიტყვა და ეს კიდევ უფრო კარგად მიანიშნებს თუ რამდენად ერთსულოვანია თუ ორბანს და ფიცოს თავრობას არ ჩავთვლით ევროკავშირი როგორც რუსეთთან მიმართებაში, ისე იმ გზასთან მიმართებაში, რომელიც მან აირჩია და რომელიც კიდევ უფრო გამკაცრდა ამ ახალი არჩევნების შემდეგ და ახალი ევროკომისიის შედგენის შემდეგ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. კი, აი იმ ყველაფრისადმი თანხმობით, რაც უკვე თქვა ბატონმა გიგიმ, აქამდე კიდევ უნდა გავაგრძელოთ ასევე ერთი მნიშვნელოვანი რამ, რაც უძღოდა წინ ბუნდესტაგის მიერ რეზოლუციის მიღებას, ეს იყო ეგრეთ წოდებული ვაიმარის სამკუთხედის ქვეყნების განცხადება, ანუ გერმანიის, პოლონეთის და საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრის. როგორც ვიცით, ეს ფორმატი გამოცოცხლდა მას შემდეგ, რაც დონალდ ტუსკი დაბრუნდა პრემიერ-მინისტრად. ეს არის მნიშვნელოვანი გარკვეულწილად ძალიან საკვანძო სამეულია ერთგვარი ევროპის კავშირში, განსაკუთრებით პოლონეთის სიდიდეს და პოზიციასაც თუ გავითვალისწინებთ და მის მნიშვნელობა ზოგადად აღმოსავლეთ გაფართოების მხრივ, პრაქტიკულად ეს განცხადება იმეორებს იგივეს, რაც ბუნდესტაგის რეზოლუციაში არაფერი ახალი აქ არ არის. აქ არის აბსოლუტურად ყველა ეს პრეტენზია ძალიან ცხადად ჩამოყალიბებული, დიაგნოზი ზუსტი, რაც საქართველოს ამ შემთხვევაში ჭირს. აქ უნდა გავახსენოთ აი რეჟიმის მოლაპარაკე თავებს, მათ შორის გერმანული
განათლების მქონეებს, რომ ბუნდესტაგი ისინი თუ ამბობენ, რომ ევროპის პარლამენტი, ვთქვათ, შეიძლება სუსტი ინსტიტუცია იყოს ევროპის პარლამენტი შიგნით, ბუნდესტაგი მათ უნდა იცოდნენ, რომ არის ყველაზე ძლიერი კონსტიტუციური ინსტიტუცია გერმანიაში, რომელიც მართლა განსაზღვრავს საგარეო პოლიტიკას. ანუ ბუნდესტაგის კარნახის მიხედვით ხდება სწორედაც, რომ საგარეო პოლიტიკის განსაზღვრა და ეს კონსტიტუციურადაც არის ასევე, რომ დავამატოთ უზრუნველყოფილი გერმანიის ფედერალურ სისტემაში. ასე რომ ეს არის ძალიან ძიმე შედეგები ამ ხრივით, ძალიან ცხადად არის ყველაფერი, მე მგონი, არაფერი ორაზროვანების, ასე ვთქვათ, ნიშანს აღარ ტოვებს. ძალიან ცხადად არის რა უშლის ხელს საქართველოს ევროპულ მომავალს, კიდევ გავიმეორებ, რომ რეზოლუციას ასე ქვია და ასევე უნდა ვთქვათ, რა ქვია აი ალტერნატივა გერმანიისთვის, ხო? მემარჯვენე, ულტრამემარჯვენე, ნეოფაშისტური და კრემლთან დაკავშირებული. არა, ჩვენ პირდაპირ უნდა ვთქვათ, ხო, ეხა ძალიან გაიხარდა რა, პირდაპირ უნდა. რა არის იმ რეზოლუციაში? რა გაიხარდა ქართულ ოცნებას და იქ არის ის რიტორიკა, რაც ქართულ ოცნებას და კრემლს აქვს და ნარიშკინს აქვს, ისინი ბრალს სდებენ გერმანიას, რომ თქვენ რეჟიმის ცვლილება გინდათ, ანუ ქართულ ოცნებისთვის რევოლუციის მოწყობა გინდა, თამაში სდებენ ბრალს. ანუ პრაქტიკულად თუ თიყუშივით იმეორებენ იმ, ასე ვთქვათ, სალაპარაკო პოინტებს, რომელსაც უყრიან კრემლიდან, ხო? ეს არის საჩვენ უნდა. ისე ძალიან ლუსტრაცია მოახდინეს თავისთავად ამ რეზოლუციით, თქვა შეიძლება ამ მიმართულებით. აი, ეფთი, მე ეფთი, დიდი ხანია ლუსტრირებულია, მაგრამ მაინც ახლა კიდევ ერთხელ დაადასტურებს თუ ვის ხაზზე შედან, ხო? ხო, და ეწინააღმდეგებიან საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას, ნატოში გაწევრიანებას, სავიზო რეჟიმს, ხარს უჭერენ სეპარატისტულ რეჟიმებს. აი ფაქტობრივად ანუ მარია ზახაროვა ლაპარაკობს და კრემლი ლაპარაკობს აეფთის ხმით და ეს გაეხარდათ ნორმალური, ხო, ნორმალური მთავრობისთვის, ნორმალური პოლიტიკური ძალისთვის, იმ პოლიტიკური ძალისთვის, რომელიც არიან კეთროვნები გერმანულ პოლიტიკაშიც და ევროპულ პოლიტიკაშიც, მათთან რაიმე ტიპის აფილაცია უნდა იყოს სასირცხვე, ისინი ამაყობენ. ესეც რა თქმა უნდა ერთ-ერთი უკვე ცხად გამოხატული სიმპტომია, ხო, სად ვართ. მე მგონი, რა ვიცი, ყველაფერი ნათქვამია ამ რეზოლუციებით, მათ შორის, ანუ არჩევნების წინ. აქ კიდევ ერთი საკითხი არის, რომ არჩევნებამდე არ ვიცით ჯერ გადაწყვეტილება არ მიღებულა, გაფართოების ანგარიში გამოქვეყნდება თუ არ გამოქვეყნდება არჩევნებამდე. არა, შემდეგ გადაიდო, მაგრამ როგორც ამბობენ, ჯერ მაინც არ არის ეს ბოლომდე ჩამოყალიბებული, არის რაღაც შანსი, რომ კომისიამ შეცვალოს გადაწყვეტილება და გაფართოების ანგარიში არჩევნებამდე გამოქვეყნოს. აქ ძალიან მნიშვნელოვანია მათ შორის, რომ კომისიის მხრიდანაც იყოს ეს ცხადად მათ შორის შეფასება იმისა, თუ რა ხდება საქართველოში, და მე არ მგონია, რომ მათ შორის იმ კომისიის ბიუროკრატებმა თავი უნდა შეიზღუდონ იმით, რომ აი ამას რაღაც პოლიტიკური შედეგები ნებისმიერ შემთხვევაში ექნება და არჩევნების შემდეგ მათ უნდა იცოდნენ, რომ შეიძლება კიდევ უფრო მძიმე შედეგი ქონდეს, ხო? გობახიძე დაადანაშაულა, რომ შეეშინდა ევროკომისიას რეალურად ამის გამოქვეყნება, ანუ გადადესო არჩევნების შემდეგ, რომ მაგალითად თითქოს რაღაცა გაკეთებული ჰქონდათ, თითქოს ამ ცხანაბიჯიდან რომელიმეს მიმართულებით რაღაც. გადადების მიზეზი რა არის, რომ არჩევნებში ჩარევა არ გამოგვივიდეს? ჩვენ ალბათ დიდი ალბათ ამაზე ზუსტი ინფორმაცია არ გვაქვს, რა, მაგრამ როგორც შეგვიძლია შეგვიძლია ვიფიქროთ, რომ რომ არ მოინათლოს ეს კიდევ ერთხელ რაღაც მსგავს ნაბიჯად, თითქოს არჩევნების წინ ხდება ევროკავშირის ინსტიტუტების მხრიდან რაღაცა ფორმით გამოლეს მოხდენათ, გადაწყვეტილება იქ ალბათ მიღებული, როგორც სრულიად ასე ვთქვათ ბიუროკრატიული ინსტიტუტი. ხა გასაკვირველი, ევროკავშირში არც ერთი ინსტიტუტი არ არის ბოლომდე ბიუროკრატიული. ევროკომისია გვესმის, რომ ფაქტობრივი ფაქტობრივი მასალების შეგროვებით ახდენს ვთქვათ შეფასებას, მაგრამ მაინც ალბათ რო არ ყოფილიყო კიდევ ერთი საბაბი ისეთ, რომ ამას პოლიტიკური რაღაც კონექტურა თან ქონოდა, გადაწყვეტილება მიღებული და დაიდა. აი თუმცა მაინც არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ამას ქართული ოცების რიტორიკას, ქართული ენას, ქართული ოცების ენას ძვალი არ აქვს, ნებისმიერ რამე მაინც შეუძლია თქვა და დააბრალო. ამიტომ ხო, ამიტომ გამოაქვეყნებენ თუ არ გამოაქვეყნებენ, გამოქვეყნება შეიძლება პროცესს დაეხმაროს, ისევე როგორც დასაქცირება ივანიშვილის არჩევნებამდე, თუმცა აქაც ზუსტად იგივე мотиваციით ივანიშვილის დასაქცირება გადაწყვეტილია, სანქციების პაკეტი არის მზად, ოღონდ ზუსტად ამ мотиვით, რომ ეს არ ჩაითვალოს ქვეყნის არჩევნებამდე.
ზონებში ჩარევად, შიდა საქმეებში ჩარევად, ამერიკის სახელმწიფო ალბათ სავარაუდოდ ამას გადადებს არჩევნების შემდეგ, ეგ როგორც ახლა ევროკომისიის დასკვნაში იყო. თუმცა მოდი ახლა ვილაპარაკოთ თვითონ ჩვენ ევროკომისიასაც მინდა ორი სიტყვით ვილაპარაკოთ, რამდენად უფრო ძლიერი გახდა ევროკომისია ამ არჩევნების შემდეგ. ქართულ ოცნებას ჰქონდა მოლოდინი, რომ აი რაღაცა ცოტა მეტი პროცენტი აიღო ультрамემარჯვენეებმა, ჩვენმა და ასე ვთქვათ მოძმე ძალებმა, AfD, ალტერნატივა გერმანიისთვის, ფაშისტო ძალებმა, ასევე ультрамემარჯვენე პოპულისტმა ძალებმა საფრანგეთში და ეხა გვეშველება. მაგრამ სიამდვილეში ევროკავშირის ევროკომისია ისე დაკომპლექტდა და ისეთი ფიგურები შეუერთდნენ მას, მათ შორის ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა მინისტრის, ანუ კომისრის პოსტზე, რომ კომისია არის ძალიან კაფიო თავის მიზნებში და გადაწყვეტილებებში. და ძალიან საინტერესო, რამდენად მნიშვნელოვანი იყო და თუ აი ეს განცხადებები და ეს დებატები, რომელიც შედგა ფონ დერ ლაიერსა და ორბანს შორის. ხო, აი სადაც აი ძალიან კაფიო დილაპარაკა ურსულამ იმ ხედვაზე და ძალიან მნიშვნელოვანი რამე თქვა, რომ შვიდობა 27 ქვეყანა ევროკავშირში, მაგრამ არც ერთი ქვეყნის ენაზე მშვიდობა დანებებას არ ნიშნავს. ეს იყო ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი. გამომჩა წინა კითხვაზე პასუხისას ამის ხსენება, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იყო იმდენად, რომ მათ შორის სიგნალიც არის, რომელიც აბათილებს აი იმ რეჟიმის, ქართული ოცნების რეჟიმის პროპაგანდისტულ ნარატივს, რომ ჩვენ ორბანის გზით ვივლით, ანუ მის გზას, მის მიერ გაყვალულ გზას გავუყვებით და ასე მიგვიღებენ ევროკავშირში, როგორც ორბანი არის შიგნით, ჩვენ ვიქნებით მისნაირი წარმონაქმნები და ეს ალბათ ასე წარმოადგენენ მათ მიერ ვითომ ღირსებით, ასე ვთქვათ, წინამდვილეში რუსეთის ტროასცხენობას შიგნით. და ეს რომ მისაღები არ არის ევროპის კავშირისთვის და ამას როგორი რეაქციები აქვს ევროპის კავშირის შიგნიდან, მათ შორის დებატებსაც არამხოლოდ ფონ დერ ლაიენმა, არამედ ევროპის პარლამენტის წევრებმა განადგურეს ორბანი. კი, უბრალოდ ფონ დერ ლაიერი მაინც რაღაცა ესეთი კომისიის მხრიდან იყო, ხო, მათ შორის იმიტომ, რომ რაღაც თვითონ ორბანი რაღაცნაირად პიროვნულ პატივს ცელ ფონ დერ ლაიენს მიაჩნია რაღაც ეს გერმანული კონსერვატორული ღირებულებების წარმომადგენლად, მაინც და ცდილობს ხოლმე მასთან, რომ ისეთი რევერანსები გააკეთოს. მაგრამ საბოლოო ჯამში ფონ დერ ლაიენისგანაც ისეთივე მკაცრი პასუხი მიიღო მის მთლიან პოლიტიკაზე, ხო? აქ ეხა ხო და ძალიან კარგი რამე უთხრა, რომ როდესაც ბუდაპეშტში შემოვიდა საბჭოთა ჯარები, ესე იგი უგრელების ბრალი იყო, როდესაც ჩეხეთში შევიდა რუსაბჭოთა ტანკები, ესე იგი ჩეხების ბრალი უნდა იყო, ასე უდგებით თქვენ უკრაინის თავდა უკრაინაზე რუსეთის თავდასხმას. აი ორბანის კამპანიის მენეჯერის მხრიდან განცხადების, რომ ჩვენ, რომელიც არის ღალატი, ანუ პრაქტიკულად რასაც ქართული ოცნება აკეთებს, საქართველოს სახელმწიფო სუვერენიტეტის, ჩვენი იდენტობის, პოლიტიკური სუვერენული იდენტობის ღალატს იგივეს აკეთებენ ისინიც, როდესაც ამბობენ, რომ 56 წლის რევოლუციის დროს ჩვენ არ უნდა გაგვეწია რუსებისთვის წინააღმდეგობა და ჩვენ ვისწავლეთ გაკვეთილი თუ რა მოყვება რუსეთის წინააღმდეგობის გაწევას 1956 წელს და ახლა ამას აღარ გავიმეორებთ. ბალაშ ორბანი ყავს ესეთი კამპანიის დირექტორი, მის ნათესავი არ არის, მაგრამ მოგვარია. ხო, ეს არის ცოტა შეიძლება ეს განცხადება ასე პირდაპირ თქვა. კი, პირდაპირ თქვა, რომელსაც მოყვა უნგრეთში სხვათაშორის ოპოზიციის მხრიდან ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, კამპანია ორბანის რეჟიმის. ანუ ერთ-ერთი ქართული ოცნება, რაღაც ბოდიშის მოხდის გაზაფხულის კამპანია. კი, კი, კი. ანუ იქაური უნგრული ვერსია იყო ბოდიშის, რომ ჩვენ შევწდით მაშინ, როდესაც 1956 წელს, ანუ ეს მართლა არის ღალატი, იმიტომ რომ გაიარონ ბუდაპეშტის ქუჩებში, ხო, გაიარონ იმ ადგილს, სხვა შორის ორბანმა გადაარქვა სახელი, მოსკოვის მოედანი ერქვა და გადაარქვა სახელი, როგორც ჩანს, ტყუილად გადაარქვა სახელი. და ისა მოსკოვის მოედანს დაუბრუნებს იმ სახელს, იმის გარშემო სახლებს კიდევ ატყვიათ 56 წლის ნატყვიარები. ახსოვთ ეს უნგრელებს, ანუ ეს მეხსიერება არსაიდან არ გამქრალა, მათ შორის უნგრელების მხრიდან, მიუხედავად იმისა, რომ ორბანი ეხა სწორედ მაგ შიშებით
მანიპულირებს. Რომელიც არის ახლა ივანიშვილის როგორც პოლიტიკოსი, არის პოლიტიკოსი ივანიშვილი რაღაცა სხვა აბსოლუტურად კიდე რაღაცა სხვა ტიპის პოლიტიკოსია, მაგრამ ორბანს აქვს თავი დიდი წარსული, როგორც დისიდენტი პოლიტიკოსი, რომელმაც მთელი ეს ტრანსფორმაციები განიცადა, ძალიან ჭკვიანურად თამაშობდა და რაღაცა მოვიდა აქამდე, მაგრამ დაიწყო როგორც დიდმა დისიდენტმა და ძალიან ქარიზმატულმა ფიგურამ, ხო? აი რა დგას ორბანის ამ გადაწყვეტილების უკან, რომ იყოს ასეთი პრორუსი. ეხა პოლონეთის შემთხვევაში ხო ვერ ვიტყვით, რომ ეს მაინდამაინც იდეოლოგიური რაღაც მემარჯვენე ამბავია, იმიტომ რომ ტუსკამდე მთავრობა, რაც იყო კაჩინსკის მთავრობა, ის იყო ძალიან ультраკონსერვატორი, მანამდე ფაქტობრივად ბრიუსელის წინამდე გაერთიანდა, დუეტი ჰქონდა ჩეკრული უნგრეთს და პოლონეთს, მაგრამ უკრაინის ომის შემდეგ პოლონეთმა დაიწავა უკიდურესად მკაფიო და უკიდურესად ღირსეული პოზიცია და რა ვიცი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი მხარდამჭერია ევროპაში და ხოც ხო მიღებული, წარმოდა პოლონეთი დამსახურება და ძალისხმევა ამ ომის დროს შეუფასებელი არის, რეალურად აღარანაირი იდეოლოგიური წამსი აღარ გააჩნია, მას შეიძლება ქონდა რაღაც დროს ეგენი, მაგრამ გარკვეული პერიოდის შემდეგ ის აღმოჩნდა ისეთ პოზიციაში, რომ ყველაფერი გააკეთოს საკუთარი ძალაუფლების განუსაზღვრელი ვადით შესანარჩუნებლად. და რატო არის რუსეთი, ანუ ეს პრორუსულობა ესეთი? ხო, რუსეთთან, ანუ რუსეთი არის ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც მას აძლევს შესაძლებლობას, მათ შორის იქ არის ბიზნეს კავშირები, მათ შორის მან გაუხსნა იქ ანუ კორუფციული კავშირები არის ერთადერთი ახსნა, იმიტომ რომ ეს არ არის სხვა ახსნა. არა, მხოლოდ ანუ აქ არის კორუფციულთან ერთად სხვა ტიპის დახმარებასაც იღებს ის საბოლოო ჯამში რუსეთისაგან, რომელიც მას ეხმარება იმაში, რომ განუსაზღვრელი ვადით გააგრძელოს ძალაუფლება და დარჩეს ძალაუფლებაში. სხვანაირად ეს, ანუ ეს იყო შემობრუნება, რომელიც მან მოხდა ძალაუფლებაში მოსვლამდე ერთი წლით ადრე, 2009 წელს ის ჩადის მოსკოვში, ესწრება იქ რაღაც ეძინაერ ასიას და რაღაც ის მებს, ჯერ კიდე ოპოზიციონერი, ჩამოდის და რადიკალურად იცვლება, თორემ 2008 წელს ის აკრიტიკებდა, როდესაც ოპოზიციაში იყო, ის აკრიტიკებდა მაშინდელ სოციალისტურ მთავრობას. მე ვარ, ანუ პირიქით, მე 2008 წლის აგვისტოში ბუდაპესტში გამართა რუსეთის საელჩოსთან აქცია, რომელსაც ხელმძღვანელობდა ფიდესის მაშინდელი ოპოზიციის ლიდერი, ოპოზიციური ფრაქციის ახალგაზრდული ფრთის ხელმძღვანელი, ეხანდელი საგარეო საქმეთა მინისტრი პიტერ სიარტო. ჩვენ დავესწარეთ იქ ქართველი სტუდენტები, ვინც ცხოვრობდით იმ აქციას, მას შორის პირადად ხელი ჩამოვარდი პიტერ სიარტოს და მადლობა მოუხადე მხარდაჭერისათვის. ხო, ეხა პიტერ სიარტო დადის ლავროვთან და ანუ ამბობა უნგრელი ოპოზიციონერი გამოიწვია ხელის ჩამორთმევა. ხო, და სამართლინოა. ხო, მაგრამ მაშინ სწორ რაღაცას აკეთებდა. მე მახსოვს, რომ ჩემ ლიბერალი უნგრელი მეგობრები მეუბნებოდნენ, რომ ორბანის ძალაუფლებაში რო იყოს, იგივე პოზიცია არ ექნებოდა. და ისე აგიხდეთ, როგორც არ დაუჯერე. არ დაუჯერე. ხო, და ბოლო კითხვა ძალიან მნიშვნელოვანია ახლა ამ კონტექსტში, იმის თქმა, რომ ევროკავშირი, ანუ როცა ვლაპარაკობთ, რომ ის არის ძალიან კაფიო თავისი ამოცანების შესრულებაში, იცის რა გამოცანა და იცის როგორ უნდა მიაღწიოს ამ ამოცანას, და ამ კონტექსტში გერმანიის კანცლერმა განაცხადა, რომ კიდე მილიარდ ნახევრით დაეხმარება მარტო როგორც ქვეყანა, როგორც გერმანია უკრაინას განაახლა ვიზიტები ზელენსკიმ, რამშტაინშიც უნდა ყოფილიყო ვიზიტები, მაგრამ ქარ ჩავიდა, ვერ ჩავიდა, აი სწორედ ამ ქარის ხელ მილტონის გამო ამერიკის პრეზიდენტი ბაიდენი, მაგრამ კიდევ ერთხელ მათ შორის ურსულა ფონ დერ ლაიერის გამოსვლაშიც იყო ძალიან მკაფიოდ, რომ ევროკავშირის გადაწყვეტილება ბოლომდე დაეხმაროს უკრაინას, როგორც ეკონომიკურად, ისე სამხედრო თვალსაზრისით არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ კონტექსტში აი ეს შეხვედრა, ზელენსკისა და შოლცის შეხვედრა, რაც რამდენად მნიშვნელოვანია. გიგი,
რომ დაამშოვოთ, უნდა გვახსოვდეს, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი მხარდამჭერი და ანუ ყველაზე დიდი რაოდენობით ამერიკის შემდეგ არის გერმანია, რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე ყოფილი ვიყოთ გერმანიის ფედერალური კანცლერის ზოგადად პოლიტიკი ტაურუსების გაჩერებით აქამდე, რაც ყველა ისევ არ მიუცია ოღონ ტაურუსების გამოყენება. მაგრამ ჩვენ გვახსოვს დინამიკა, ხო, ეგრევე იყოს ტანკებზე, ლეოპარდებზეც იგივე მდგომარეობა იყო, თავიდან ფეხს ითრევდა გერმანია, რაღაც მომენტში მოხდა მის დაშვება, მოხდა ნებართვას ნიცემ ასე სხვა ქვეყნებში, ანუ გერმანია ეხლა არის რეალურად ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი, ყველაზე დიდი მხარდამჭერი უკრაინის და კარგია რომ ეს მზადყოფნა გრძელდება და ეს მზადყოფნა არის იქნება აუცილებელი იმისათვის რომ საბოლოოში უკრაინა მიაღწიოს გამარჯვებას აი ამ უსამართლო ომში, ხო? ეხლა ზელენსკი რასაკვირველია, ამ წარადგენს გეგმას როგორ შეიძლება უახლოს მომავალში იქნას გადასრულებული ეს ომი და როგორ შეიძლება როგორ ხედავს ამას უკრაინული მხარე, მაგრამ ევროპული ქვეყნების ხარდაჭერის გარეშე ეს იქნება შეუძლებელი. ანუ კარგად ხვდება, რომ ამას ჭირდება თავის გეგმაზე, მას ჭირდება ხარდაჭერა, ჭირდება რასაკვირველი ისევ ისე ჭირდება ძალიან დიდი ფინანსები, ძალიან დიდი სამხედრო დახმარება, იქნება ეს შეერაღება თუ შესაბამისი აღჭურვილობა იმისათვის, რომ სადაც აუცილებელია მათ როს აუცილებელი ხმა მიაღწიონ რაღაც შედეგს. ვიკოპრო ძალიან საინტერესო თვითარდება თავად უკრაინის უკრაინაში მოვლენები, ვინაიდან ეს კურსკის ოპერაცია, კურსკის ოპერაციამ ძალიან წარმატებულად დაასრულა დებატები დასავლეთში იმაზე, რომ გავყინოთ სიტუაცია ისე როგორც არის. ეს ძალიან ვფიქრობ, რომ ანუ გენიალური, მართლაც გენიალური ნაბიჯი იყო უკრაინელების მხრიდან. ანუ ეს უკვე აღარ არის დღის წესრიგში, ის მომენტი, რომ გავყინოთ სიტუაცია ისე როგორც არის და აქედან დავიდეთ, აღმოსავლეთ წერტილი იყოს ეს მდგომარეობა, ანუ რუსეთის მიერ დაახლოებით რაც არის ოკუპირებული უკრაინის ტერიტორიების, ანუ ეს რომ ყოფილიყო მისაღები, ეს უკვე დამთავრებული, ამაზე უკვე საუბარი აღარ იქნება, უნდა მოხდეს რაღაცა ფორმით ამ რეალობის შეცვლა მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებს თვალსაზრისით. ამიტომ უკრაინა ძალიან სწორად მუშაობს ბოლო ორი წელი ნახევრის მანძილზე, ვფიქრობ რომ მარტო ქების გარდა როგორც არ ემსახურებს ზელენსკის დამოკიდებულება ევროპასთან დასავლეთთან ურთიერთობებზე. ანუ ყოველთვის პროაქტიულ რეჟიმში არის უკრაინა, თვითონ წარადგენს გეგმას, თვითონ ითხოვს შეხვედრას, თვითონ ითხოვს ვთქვათ უკრაინას ასე აკეთებენ ქვეყნები, ხო? ხო, ანუ ცხადია, ამ მდგომარეობაში ყოფილი ქვეყნები სრულიად ჩვენ დაგვავიწყდა რომ ასეთი მუშაობა არის საჭირო ქართულ ოფიციალურში რა 12 წელზე 12 წელია, ხო? ამის გათვალისწინებით რასაკვირველია მნიშვნელოვანი ამ შეხვედრების გაგრძელება, მნიშვნელოვანია გერმანიის ყოველთვის ხარდაჭერა უკრაინისთვის და უნდა გვახსოვდეს რომ ზამთარია წინ, ანუ ზამთარში უკრაინა ელოდება ყველაზე დიდი ენერგოობიექტების დაბომბვას რუსეთის მხრიდან, ანუ აქ იქნება დამატებითი ტოლუთა ტალღები, რომელიც ჯერ პოლონეთში გადავა და შემდეგ დანარჩენ ევროპა შეიძლება მიაწვეს, ანუ აქ უამრავი პრობლემა შეიძლება ეხლა წარმოიშვას უახლოს მომავალში და ამისთვის ვფიქრობ რომ მსგავს საკითხებს ასალაპარაკოთ არის იდეალური ეხლა ევროპის ლიდერთან მათ შორის განსაკუთრებით შოლცთან მსგავსი დიალოგი წარმოება მოძრაობა. კიდევ ესეც სამშვიდობოვანი დახმარება მილიარდ ნახევარ რომელსაც გერმანია გამოყოფს და რასაც ეს ცალკე ევროკავშირის მილიარდიანი დახმარების რამდენიმე მილიარდი يعني რამდენი მილიარდია ლაპარაკი, რამდენი ასეულ მილიარდია ლაპარაკი, ხო? ხო, ეს უკვე ესეც რასაკვირველია, ძალიან დაეხმარება უკრაინას. მოკლედ ნიშნულოვანი შეხვედრები იყო, ნიშნულოვანი რეზოლუციები იყო, ამ ბლოკს ამით ვამთავრებთ და რეკლამის შემდეგ ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს ისრაელის ბრძოლასთან, ჰეზბოლას, ისრაელის ბრძოლაზე ჰეზბოლასთან, რაშიც რასაკვირველია ლიბანით როგორც ქვეყანა არის ჩართული თავის დაუნებურად, ისე რომ ეს ლიბანელ ხალხს არ გადაუწყვეტია, მაგრამ კიდევ მთავარი კითხვა ირანთან მიმართებაში, როგორ უპასუხებს ირანს ისრაელი? ეს რჩება მთავარ კითხვად და ამაზე ჩვენ გეგა გალობლიშვილთან ერთად ვისაუბრებთ. ის არის არაბთა გაერთიანებული სამეფოების ეროვნული თავდაცვის კოლეჯის პროფესორი.